რანაირად პოულობ სტიმულს, რომ აი მაგას მიაწვე. ჩემო კარგო კაცო. ანუ ღმერთი მინახავს. აი ხო, რაღაცა სხვაზე, იმიტომ რომ გარემოში ვერ იპოვე, მე ესე მგონია რა. არა, ყველგან მინახავს ჩემო გიორგი. აქ რომ მოვდიოდი, აქ რო შემოვედი, შენ რო გიყურებ. რო ვსუნთქავთ, მივირთმევთ. ღმერთი მინახავს ძმაო, ღმერთი შემხებრია ძმაო. და ამას შენ თუ თავად არ ინებებ თავისუფალი ნებით, რომ მე მნებავს რომ ღმერთი იყოს ჩემში, მე მნებავს რომ ღმერთი შემეხოს, უფალო შემიწყალე, უფალო მოდი ჩემთან უფალო. თუ არ ინებებ, უფალი არ იძალადებს ძმაო შენზე. შენზე ერთი წამი არ იფიქროს უფალი შემოქმედი ამ დაუსაბამო გალაქტიკისა, შენ მოკვდავს იმხელა უნარი და საშუალება მოგცა, რომ აი ის დიდი უზენაესი შემოქმედიც კი ვერაფერს ვერ უზამს შენს თავისუფალ ნებას, იმიტომ რომ მან ასე ინება.